ჩვენ ვიმყოფებით გარდაბანში, საქართველოს სათბურის კორპორაციის სასათბურე მეურნეობაში. ჩვენ გვაქვს დაახლოებით 11 ჰექტარი სასათბურე ფართობი, სადაც ვაწარმოებთ სხვადასხვა პომიდორის და კიტრის, ასევე წიწაკის ჰიბრიდებს. უკვე მრავალი წელია ვთანამშრომლობთ აგროსფეროსთან, ვიყენებთ ბაიერის პროდუქტებს. მათ შორის არის სერენადე, რომელსაც როგორც ფუნგიციდური და ასევე ბაქტერიციდული ეფექტი და მოქმედება აქვს. ვიყენებთ მაგალითად მოვენტოს, ლუნა სენსეიშენს, ისეთ პრეპარატებს, რომლებსაც მოკლე ლოდინის პერიოდი აქვს. ჩვენთვის განსაკუთრებით კომფორტია ეს, იმიტომ რომ შეგვიძლია ერთი დღის და ორი დღის ვადაში გამოვიყენოთ და მერე უკვე კრეფა ჩავატაროთ. ის ხარისხი აქვს ბაიერს, რასაც მოველით, კარგი ხარისხია, კარგ შედეგს გვაძლევს. ზოგადად სასათბურე მეურნეობაში საკმაოდ რთულია ისეთი პრეპარატების მოძებნა, რომ ლოდინის პერიოდი ქონდეს მოკლე და თან ეფექტურობა ქონდეს მაღალი. ასევე მნიშვნელოვანია, რომ მცენარე ნაკლებად დაისტრესოს ნებისმიერი ქიმიური პრეპარატის გამოყენება გარკვეულწილად სტრესს უქმნის მცენარეს, ზოგი ცოტა მეტს, ზოგი ცოტა ნაკლებს და ჩვენ ვარჩევთ პრეპარატებს, რომლებიც მინიმალურ სტრესს უქმნის მცენარეს და ნუ ბაიერის ასეთი პრეპარატები, მაგალითად ლუნა, მაგალითად სერენადე ასო, ნაკლებ სტრესს უქმნის და საკმაოდ ეფექტურია ამავდროულად.